ვაგრძელებთ გადაცემას შრომით უფლებებზე და ამ კუთხით მიმდინარე თუ დაგეგმილ ცვლილებებზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად ელგუჯა მელაძე დამსაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტია ჩვენი გადაცემის სტუმარი მოგესალმებით ბატონო ელგუჯა და მადლობას მოგახსენებთ ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის მოგესალმებით მადლობა მობრძანებისთვის ბატონო ელგუჯა ტაბელების საკითხით რომ დავიწყოთ ეს არის თემა რომელსაც სექტორი საკმაოდ სენსიტიურად შეხვდა თავიდანვე 1 ნოემბრიდან უნდა ამოქმედდეს ნამუშევარი საათების აღრიცხვის ახალი სისტემა ძალიან საინტერესოა ამ მიმართულებით პირველ ეტაპზე რა ცვლილებები არის მოაზრებული და რა შეიძლება შეიცვალოს მოგესალმებით კიდევ ერთხელ საინტერესოა რომ ძალიან ბევრი ცვლილებები მიმდინარეობს ზოგადად შრომითი ურთიერთობების სექტორში და ზოგადად რო ვთქვათ თვითონ პოლიტიკა ქვეყანაში აი ბოლო წლების მანძილზე დაინერგა სწორედ იმ სტანდარტების და იმ რეგულაციების კონვენციების შესაბამისად, რაც არსებობს შრომის საერთაშორისო ორგანიზაციაში, შესაბამის ევროპულ სტრუქტურებში, ამდენად საქართველო ეტაპობრივად შევიდა სწორედ აი ამ რეგულაციებში. Რა თქმა უნდა, ყველა მიღებული კანონმდებლობა, ყველა მიღებული რეგლამენტი გარკვეულწილად მისი იმპლემენტაციის პროცესში საჭიროებს გარკვეულ რეგულირებას, გარკვეულ ცვლილებებს, გარკვეულ კორექტირებას იმ არსებული სიტუაციის გათვალისწინებით, რაც ქვეყანაში არსებობს. ცხადია ის კანონმდებლობა, რომელიც შევიდა ძალაში და რომელზეც ჩვენ, რა თქმა უნდა, ვართ მონაწილეები, როგორც ბიზნესი, როგორც დამსაქმებლები, და ამ შრომით ურთიერთობაში რასაკვირველია დასაქმებულებთან და რასაკვირველია მთავრობასთან, ქვეყნის მთავრობასთან, ვავითარებდით სწორედ იმ საერთაშორისო კონვენციების შესაბამისად, რაც ასევე გულისხმობს იმას, რომ გარკვეული კორექტირებების შემთხვევაში, აი ამ შესაძლებლობების დატოვებას, მის განხილვას, მის დამუშავებას და მიწოდებას ქვეყნის მთავრობისთვის, რომ ყველაფერი ის, რაც კი არის აი ამ რეგულაციების სფეროში, მოერგოს იმ მოთხოვნებს, იმ შესაძლებლობებს, რაც ჭირდება ბიზნესს. ვინაიდან არც ერთი რეგულაცია, რომელიც აფერ მუშაობს, ის არ არის შედეგიანი ცხადია. კი, მაგრამ სხვათაშორის ქართული ბიზნესი, რომელიც ახლა ერგება ამ ევროპულ სტანდარტებს, ზოგჯერ უფრო მწვავედ იღებს ხოლმე ამ ახალ რეგულაციებს. საინტერესოა აი ამ კუთხით, იგივე ტაბელების კუთხით, დღეს რა სიტუაციაა, რამდენად მოერგო იმ რეალობას, რომელიც საქართველოშია. ზოგადად, არა მარტო ქართული, ყველა ქვეყანაში რთულია ახალი რეგულაციის დანერგვა ბიზნესისთვის. აბსოლუტურად გეთახმებით, იმიტომ რომ მე აქედან დავიწყე, რომ ჩვენთვის ეს ახალია, შედარებით რასაკვირველია და ამდენად ძნელია ამ ყველაფრის მორგება იმ რეალობასთან, რაც არის. ეს არ არის მხოლოდ დამსაქმებლის თემა, ეს არის დასაქმებულის თემა. ჩვენ მარტო სასახლად განვიხილავთ დამსაქმებელს, ვინაიდან შრომით ურთიერთობას, რასაც ჩვენ აღვნიშნავთ, აი შრომით ურთიერთობები ორივე მხარის, ასე ვთქვათ, კეთილინებით და შეთანხმებით მიმდინარეობს. ამდენად ის თემა, რასაც დავუშვათ ტაბელების თემა ქვია, ასევე სხვა საკითხები, რომლებიც უკავშირდება იმ არსებულ კანონმდებლობას, რომელთან დაკავშირებით დღეს ბიზნეს გარკვეული, ასე ვთქვათ, შეხედულებები თავისი აქვს და ეს შეხედულებები არის იქითკენ მიმართული, რომ აი ამ პროცესებმა არ გაართულოს ბიზნეს პროცესების წარმოება, არ გაართულოს აი შრომითი ურთიერთობები და ეს ტაბელების თემა თუნდაც, ხო? რასაკვირველია, ჩვენ გვაქვს ქვეყანაში ძალიან საინტერესო სოციალური პარტნიორობის სისტემა, სადაც სამი მხარეა წარმოდგენილი, რაც ანალოგია არის გაეროს სისტემის და წარმატებით აი ესეთი სამხრივი ურთიერთობების ფარგლებში თანამშრომლობთ და სწორედ აი ამ ქვეკომისიებში, მასთან აი ამ სახელმწიფო კომისიის ქვეკომისიებში ვითარდება, მზადდება ის ცვლილებები, რომლებიც მერე შემდგომ გამოდის. ბატონო, თქვენ გარკვეულწილად უკვე კავშირზე ისაუბრეთ ბიზნესის, მაგრამ მე მინდა გკითხოთ პრაქტიკაში გატარების ნაწილში სადენ ჩნდება ყველაზე მეტად გამოწვევები? ახლა ბიზნეს რა აწუხებს ყველაზე მეტად? გასაგებია, რომ შრომით ურთიერთობებში მხოლოდ ცალმხრივად დამსაქმებლები არ უნდა განვიხილოთ, მაგრამ ამ ნაწილში ბიზნესის მთავარი გამოწვევა არსებული ახალი რეგულაციების დანერგვის ნაწილში რა არის? როდესაც ჩვენ საუბრობთ და როდესაც დამსაქმებელთა ასოციაცია, იმიტომ ჩვენ 22 წელიწადია ვარსებობთ, საუბრობდით ყოველთვის შრომის უსაფრთხოების თემებზე, აქ ჩვენ უყურებდით იმ პოლიტიკას, რომელიც გააჩნია შრომის საერთაშორისო ორგანიზაციას, თუ აი ეს რეგულაციები, რომელიც ეხება ადამიანის უსაფრთხოებას სამუშაო ადგილზე, და ეს არ არის მხოლოდ დასაქმებულის უსაფრთხოება, ეს არის
იგივე დამსაქმებლის უსაფრთხოება, იმიტომ რომ რისკი არ განიხილავს საცალკე ამ დამსაქმებელს და დასაქმებულს, ცხადია, ყველასთვის რისკია. Და სწორედ ისეთ ის ხედვა, ის პოლიტიკა, რომელიც გააჩნია შრომის საერთაშორისო ორგანიზაციას, ადასტურებს იმას, რომ ის რეგულაციები, რომლებიც კი შეიძლება არსებობდეს შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით და ზოგადად შრომითი ურთიერთობების თვალსაზრისით, ის არის ბიზნესის წარმატების ერთ-ერთი გარანტორი. Თუ დარეგულირებულია მაგათათ ურთიერთობები დასაქმებულებთან და არ არის პრობლემები, ხო ცხადია, დანაკარგების გარეშე მუშაობს საწარმოები და ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევა გვაქვს ისეთი გაფიცვების და ასე შემდეგ, რომელსაც ძალიან დიდია კომპანიების ზარალი, ვინაიდან თავის დროზე არ იქნა ასე ვთქვათ დარეგულირებული ისეთ დონეზე, რომელიც არ ვისებდა საშუალებას არცერთ კანონიერ საშუალებას არცერთ მხარეს, რომ რაღაცა განსაკუთრებული ქმედებები განეხორციელებინა. ანალოგიურად არსებობს ის რეგულაციები, რომლებიც ვერ იქნა იმპლემენტირებული რაღაც გარკვეული ობიექტური მიზეზების გამო და ის არ არის ეფექტური, ხო რა გვინდა ჩვენ ის რეგულაცია, რომელიც არ არის ეფექტური, ამდენად ჩვენ გვაქვს ეს შესაძლებლობა, რომ დავაყენოთ საკითხი, რომ აი ესა თუ ის დავუშვათ რაღაც გარკვეული მოთხოვნა, იგივე დავუშვათ აღრიცხვის საკითხი, სამუშაოზე გამოცხადების საკითხი, იქნას კორექტირებული ისე, რომ იგიყოს დაკმაყოფილებული ორივე მხარის მოთხოვნების შესაბამისად. Და ესეთი მნიშვნელოვანი საკითხები აი ამ სამხრივი კომისიის ფარგლებში განიხილება და შესაბამისად მთავრობა. Და ბოლოს მინდა გკითხოთ, მთავრობის მხრიდან რამდენად ხდება გათვალისწინება აი იმ შენიშვნების და იმ რეკომენდაციების, რაც მოდის ბიზნესის მხრიდან? Მე გეტყვით უფრო მეტად, გათვალისწინებაზე უფრო მეტია, რომ ჩვენ ერთად მონაწილეობთ აი ამ ყველა პროცესში, ვინაიდან ერთად განიხილება, როგორც მოგახსენეთ, სამხრივი ურთიერთობების ფარგლებში განიხილება. Სწორედ ყველა ეს ცვლილება, ყველა შესაძლო ცვლილება მოდი ესე ვთქვათ და შესაბამისად იგი თუ შეთანხმებულია, რასაკვირველია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ელგუჯა, ჩვენს მოყვარებელს შევახსენებ, ელგუჯა მელაძე, დამსახმებელთა ასოციაციის პრეზიდენტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას.